Ჩიპრიშიმ ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის პროფესიულ სახელმწიფო თეატრში პრემიერა შედგა. დასმა მაყურებლის წინაშე ხრისტო ბოიჩევის ორკესტრი ტიტანიკი წარადგინა. რეჟისორი დედაქალაქიდან მოწვეული ნიკოლოს საბაშვილია. სპექტაკლში ფოთის თეატრის 9 მსახიობია დაკავებული. სპექტაკლმა სრული ანშლაგით ჩაიარა. საპრემიერო ჩვენება ფოთის თეატრში დღესაც იმართება. თითქმის ორი თვე ვიმუშავეთ სპექტაკლზე. დიდი მადლობა მინდა უთხრა ფოთის თეატრს მთლიანად შემოქმედებით ჯგუფს, იმიტომ რომ ამ გაგანია ზაფულში არ დაიშურეს ზალები, რომ შემოქმედებითი პროცესი შემდგარიყო. რამდენად გამოგვივიდა ნამუშევარი, ამას ნახავთ, რა სიტყვის მაყურებელი ამას. გილოც საბაგული. დიდი მადლობა ყველას, როგორც ხედავთ, ემოციებს ვერ მალავთ. ძალიან კარგად ჩაიარა ყველაფერმა და მეტყობა ეს სახეზეც, ახლა კიდე იქ ვარ შიგნით ვარ. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს პროექტი მოიფიქრა, ჩაიფიქრა და აღასრულა. დიდი მადლობა რეჟისორს ნიკას. ინტელექტი ცავსა და ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდაა და მე ვისურვებდი, რომ კიდე მრავალჯერ კონდეს მას საშუალება, რომ ფოთის თეატრში დადგა სხვადასხვა სპექტაკლები და არა მარტო ფოთის თეატრში. დიდი მადლობა თელს ჩემს გუნდს, რომელიც ერთად ვიყავით ამ პერიოდის განმავლობაში და შრომობდით, მაყურებელიც ხედავთ როგორ აღთოვანებული ამ ყველაფრით და რავის წარმატებას უსურებ ჩემ თეატრს და იარეთ თეატრში ყველა ძალიან გთხოვთ. ყველას უხდი დიდ მადლობას. ძალიან მომეწონა სპექტაკლი და ყველაზე დიდი სიამოვნება მივიღე. საპრემიერო ჩვენებით ფოთის თეატრმა სეზონი დახურა და სითავის ერთგულ მაყურებელს ერთი თვით დაიმშვიდობა.